ძალიან დიდი განსაცდელი დაეშვა ქართველ ერზე. გამომდინარე იქიდან, რომ თქვენი სულ ახლახან ჩატარდა წმინდა სინოდის სხდომა, სადაც განხილული იქნა ID ბარათებთან დაკავშირებით, ელექტრონულ ბარათებთან დაკავშირებით. სინოდზე იყო ძალიან დიდი კამათი ამასთან დაკავშირებით და ბოლოს მისმა უწმინდესობამ ბრძანა, რომ ოქროში შეეტანათ შემდეგი სიტყვები, რომ ID ბარათი არ არის ანტიქრისტეს ბეჭედი, მაგრამ რახან ხალხში არსებობს აზრთა სხვადასხვაობა, მოეთხოვს მთავრობას, რომ გასცეს ალტერნატიული საბუთები ჩიპების გარეშე. აი ეს დაფიქსირდა, მაგრამ ჩვენ რომ წამოვედით იქიდან, ეს იქნა შესწორებული, გადაკეთებული. და ოქროში შეიტანეს შემდეგი სიტყვები, რომ ID ბარათი არ არის ანტიქრისტეს ბარათი, ანტიქრისტეს ბეჭედი, აქედან გამომდინარე შეიძლება მისი აღებაო. და იქვე ამბობენ მერე, რომ რახან ხალხში აზრთა სხვადასხვაობა არსებობს, მოეთხოვოს მთავრობას ალტერნატიული საბუთი, თუ ეს შესაძლებელია. ასეთი შერბილებით, ასეთი აქედან გამომდინარე, ჩვენ კიდევ ერთხელ წმუნდებით, რომ ძალიან დიდი გავლენა არის ხელისუფლებიდან ეკლესიაზე. ძალიან დიდი გავლენა. ხალხი არის გაუგებრობაში და მე პირადად მოგიწოდებ, რომ არავითარ შემთხვევაში ელექტრონული ბარათების აღება არ შეიძლება. ამას ეს უბრალო სიტყვები კი არ არის. ეს არის იოანე ღვთისმეტყველის გამოცხადებაში, სადაც წერს, ჩამოთვლილია აზნაური, თავადი, ღარიბი, მონა, ყველა დაემორჩილება ერთ კანონში. თუ ანტიქრისტეს ბეჭედი ან ხეცის რიცხვი. ხეცის რიცხვი ესაა უკვე ბარათები, ხეცის რიცხვიანი ბარათები. ელექტრონულ ბარათებში საერთაშორისო კოდი 666-ზე დაფიქსირებული. ყველგან ეს არის ხეცის რიცხვი. თუ არ გექნება თუ ეს ან ანტიქრისტეს ბეჭედი ან ხეცის რიცხვიანი ბარათი, თქვენ ვერც იყიდით, ვერც გაყიდით. ესე ვერაფერს ვერ მოიმოქმედეთ. თქვენ წარმოიდგინეთ, კიდვა გაყიდვა, ესაა საუკუნეების განმავლობაში 100 არსებობს კაცობრიობა. თუ ვერ ვიყიდეთ, ვერ ვიარსებებთ, თუ არ გავყიდეთ, ვერ ვიარსებებთ. ორივე შემთხვევაში და თქვენ იცით, რომ თითქმის ყველა ნივთზე, აი უბრალო ასანთი რომ იყოს, რეული რომ იყოს, ყველგან არის შტრიხ-კოდები დაფიქსირებული, სადაც არ დაფიქსირებულია 666. ისე რომ გარდა ანტიქრისტეს ბეჭდისა, ხეცის რიცხვზეა მითითებული 666. ჩვენ არ ვამბობთ რიგითობას, რომ რიგითობა ეს არსებობს, რომ არის რიცხვი 666. რეგისტრაციის ნომერი, ეს არაა საშიში, მაგრამ როცა აქ მიზანმიმართულად მიდის აღრიცხვა და დაბეჭდა 666-ის პროდუქტებზე, საჭმელზე, სასმელზე, სხვა ნივთებზე და იმავდროულად პირადად ჩვენს გვეძლევა ასეთი საბუთი 666 რიცხვიანი და ამით უნდა ვიარსებოთ, მაგალითად თუ თქვენ სახლს იყიდით, ვერ გაიფორმებთ თუ ეს საბუთი არ არის. და ხდება იძულებით დანერგვა, იძულებით აღება. მოსწავლეებს აღებინებენ იძულებით, სტუდენტებს აღებინებენ და ყველას თითქმის. ძალიან დიდ საშიშროებას ქმნის. და წმინდა მამები განმარტავენ და არის ასეთი თქვენი ძალიან პოპულარული წიგნებია და სულიერი წიგნები პაისი ათონელს, რომელიც წერს, რომ ვინცო აი ესეთ ახალ ელექტრონულ ბარათს აიღებს, მისგან სულიწმინდის მადლი განეშორებაო. და თუ ჩვენ სულიწმინდის მადლი განგვეშორ, რაღა ვართ ჩვენ? რაღას შევხვდებით? და როგორცა მე ვეკითხები მამებს, რომ აი თუ აკვირდებით, ვინც აიღო თქვენმა სულიერმა შვილებმა ID ბარათები, რა დამოკიდებულება აქვს სულიერებასთან? ისინი ერთხმად აღნიშნავენ, რომ ვინც ელექტრონული ბარათი აიღო, ეკლესიაში აღარ დადის. აღსარებებზე აღარ მოდიან. აი შედეგი. და ამიტომ ეს არის ძალიან საშიში. და სულ ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, საერთაშორისო ადამიანის უფლებების დაცვის კონვენცია არსებობს ევროპის, ამერიკის, რომლის დროსაც არ შეიძლება იძულება არაფერზე, არც საბუთზე და საერთოდ არაფერზე. ადამიანი ამ შემთხვევაში თავისუფალი უნდა იყოს. არავინ არ უნდა აიძულოს, რომ აიღოს ესა თუ ის ბარათი.
და ყველაფერს თავი დავანებოთ. ჩვენმა მთავრობამ მიიღო კანონი, რომ მიეღოვოს რომლის მწამსიც კრძალავს სისხლის გადასხვას, ნებადართული აქვს, რომ შეუძლია თუ კი სიცოცხლე საფრთხე ემუქრება, მას შეუძლია რომ თავისი ახლობელი შვილი გაიყვანოს და ფაქტიურად მკვლელობას აიძულებენ და მკვლელობით მთავრდება ეს მისი გადაწყვეტილება. და ეს ნებადართულია მთავრობის კანონის მიხედვით. ითვალისწინებენ მათ სექტანტების აზრს, მათ სარწმუნოებას, ჩვენსაც არ ითვალისწინებენ. ასევე განხილული იქნა, რომ სასულიერო პირებმა არ უნდა მიიღონ მონაწილეობა პოლიტიკურ აქციებზე. ესეც ცალმხრივია. ესე იგი, ოპოზიციის პოლიტიკურ აქციაზე არ უნდა მივიდეს სასულიერო პირი, ხოლო ხელისუფლების ნაცმოძრაობის პოლიტიკურ აქციაზე შესაძლებელია მისვლა. და ამის მაგალითები ძალიან ბევრი გვაქვს. მუდამთავრები მიდიან, ხდებიან იქ პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარეს, რომლებიც წინასაარჩევნო კამპანიას ეწევიან, მონაწილეობენ იქ და მე ერთხელ მივედი მცხეთაში ბიძინა ივანიშვილის აქციაზე, ერთომე არ შეიძლება. აი ესეთი გადაწყვეტილებები ხდება სამწუხაროდ და ჩვენ ძალიან დიდი სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ და სულიერი სიფხიზლე. რომ ნამდვილად მთავრობა ძალიან სერიოზულად ერევა ეკლესიაში და ეკლესიის მართვაში, სამწუხაროდ. და გავლენის ქვეშ აკავს ეკლესია. ამიტომ თქვენი პირადი მოძღვრები, მე პირადად რასაც მოგიწოდებ და როგორც როცა კურთხევას გავცემთ, ისე უნდა შესრულდეს და ისე უნდა იცხოვროს. რა თქმა უნდა, ამას ჩვენ მთელი სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ. ღვთის წინაშე გვაქვს პასუხისმგებლობა და თქვენ წინაშე რომ ნამდვილად სწორი გზით იაროთ. შეცდომები არ დაუშვათ. ნუ თუ ის არ აფიქრებს, ან მღვდელმთავრებს, ან მთავრობის წევრებს, რომ დიდმა ბრიტანეთმა, რომელიც არ არის მართლმადიდებელი ქვეყანა, უარყოს აიდი ბარათები. მიუხედავად იმისა, ამ პროექტში ჩადებული იყო მილიარდობით გირვანქა სტერლინგი, მილიარდობით. მაგრამ უარყოს. ნუ თუ ის არ აფიქრებს, რომ ისრაელში, სადაც ყველასა ვალდებულია, რომ აი ეს აიდი ბარათი აიღოს, ებრაელები არ იღებენ, ხოლო არაბებს აიძულებენ ამის გაკეთებას და რისთვის იცი, ებრაელებს მეკითხებს, თქვენ რატო არ იღებთ? ჩვენ არ გვინდა ეს. აბა არაბებს რატო აიძულებთ? ვაიძულებთ იმით, რომ გავაკონტროლოთ. ესე იგი, ეს არის კარგი მექანიზმი ადამიანის გაკონტროლების, მისი გადაადგილების, მისი სოციალური მდგომარეობის, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის. აი ყველაფერს აღრიცხავდა ქრისტიანობა ამ შემთხვევაში თავისუფლებას ქადაგებს. თითოეული ადამიანი უნდა იყოს თავისუფალი. არ უნდა იყოს კონტროლიზე გაყვანილი. და გლობალური კონტროლი მიმდინარეობს მთელ მსოფლიოში. ეს იცი რატო? მზადდება საზოგადოება, რომ შეხვდეს ანტიქრისტეს. ანტიქრისტეს, რომელიც სწორედ ამ ელექტრონული მართვით დაამყარებს თავის დიქტატურას მთელ მსოფლიოში. და დაიპყრობს მთელ მსოფლიოს ელექტრონული მმართველობით, ამას ხაზს უსვამს. აიდი ბარათებით, ჩიპიანი პასპორტებით. აი ამაში ჩვენ ხელი არ უნდა შევუწყოთ მართლმადიდებელმა ქრისტიანებმა, მართლმადიდებელმა სასულიერო პირებმა. ჩვენ პირიქით სიფხიზლისკენ უნდა მოუწოდოთ ხალხს. რატო არ შეიძლება ის ძველი პასპორტები დაარჩეს, ძველი პირადობის მოწვევებით და ვადა გაუგზავნეს ადამიანებს, ვადა მოქმედებს აი ამ პასპორტებით. ხო შესაძლებელია, მაგრამ არ სურდა. და განსაკუთრებით აი ამაში აქტიობას ჩვენი ქვეყანა ასრულებს, აქტიურობს ძალიან. ეს ჩვენ გვესმის რატო ხდება? ხდება იმიტომ, რომ ჩვენ ვართ ღვთისმშობლის წინსვლის ქვეყანა, ჩვენ ვართ მართლმადიდებლები და მთელი დაწოლა არის საქართველოზე. თუ რა არის დიდი დაწოლა აზერბაიჯანზე, არ არის სრული დიდი დაწოლა სასულხეთზე. იქ როგორც უნდა ისე ცხოვრობენ, როგორც თვითონ სურთ ისე არის, მაგრამ საქართველოში ეს ხდება და ეს ხდება არსებული ხელისუფლების ხელშეწყობით.
ამათ სულ არ აინტერესებს არც ქვეყანა, არც მართლმადიდებლობა, ამათ აინტერესებს სკამი და სახელი. და სკამისთვის და სახელისთვის სწორედ ანტიქრისტეს მსახურები ისწრაფვია. როგორ შეიძლება შენ დააყენო თანამდებობა, ფული ქვეყნის ინტერესებზე მარო? ეს არაფრით არ შეიძლება. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ისტორია დავივიწყეთ. და ვინც ისტორიას ივიწყებს, როგორც წმინდა ილია მართალი ბრძანებს, იმას მომავალი არ აქვს, ისეთ ერს და ისეთ ქვეყანას. და თუ ჩვენ გსურს, რომ მომავალი გქონდეს, თუ ჩვენ გსურს, რომ ძლიერი, სულიერად აღორძინებული ქვეყანა გქონდეს, ჩვენ წინაპართა ყვაზე უნდა ვიაროთ. მათი საგმირო საქმეები უნდა გვახსოვდეს. და ჩვენი მოქმედების პრინციპი სწორედ იქიდან უნდა მომდინარეობდეს, რომ თუ რანი ვიყავით ჩვენ უწინ და რანი იყვნენ ქართველთა წინაპარები. ეს ყოველთვის უნდა გვახსოვდეს და ნამდვილად ჩვენთვის სულ ერთი არ უნდა იყოს საქართველოს მომავალი. ჩვენი დიდგორი და ჩვენი ბასიანი წინ არის და სწორედ ამ არჩევნებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოს მომავლისთვის. თუ ისევ არსებული ხელისუფლება დარჩა, მე გარწმუნებ, რომ საქართველო აღარ იარსებებს და შეიძლება საქართველოს სახელიც კი შეუცვალო. ამის მცდელობა არის. და ჩვენი სინდისგან გამომდინარე უნდა გავაკეთოთ სწორი არჩევა, რასაც სული გვიგრძნობს, რასაც გული გვიგრძნობს. მე რა თქმა უნდა არ მოგიწოდებთ, არც იქითკენ, არც აქეთკენ, მაგრამ სინდისმა უნდა გვამხილოს და სინდისიდან და სულიდან გამომდინარე და გონებიდან გამომდინარე ჩვენ უნდა გავაკეთოთ სწორი არჩევა. აღარ არის ის შემოსევები, რომლის დროსაც ქართველი მღვდელმთავრები ბრძოლის ველზე კვდებოდნენ და იყო ასეთი შემთხვევები. დღეს ეშმაკმა დახვეწა ეს ბრძოლის მეთოდი. დღეს უკვე სულიერი ბრძოლა არის. დღეს უსხვა მანქანებაა მთელ მსოფლიოში. ეს არის ეშმაკის ანტიქრისტეს მანქანება. ნუ თუ ის მოვლენები რაც მსოფლიოში ვითარდება არ უნდა დავაფიქროს? არც ერთ ქვეყანაში ხალხი ხელისუფლების კმაყოფილი არ არის. ეს არის წინაპირობა იმისა, რომ საბოლოოდ ხალხმა ანტიქრისტი აირჩიოს. ანტიქრისტე, რომელიც თავისი გარეგნობით, თავისი ბრძნული გამონათქვამებით, თავისი დაპირებებით ყველაფერს შეპირდება ხალხს. და მართლაც ხალხი მიიღებს იმას, როგორც მეფე, როგორც მხსნელად. მაგრამ მართლმადიდებელი ქრისტიანები მასში ამოიცნობენ სატანას, რომელიც ემუქრება მთელ მსოფლიოს და განსაკუთრებით მართლმადიდებელ ქრისტიანებს. ნამდვილად აი ეს პერიოდი გვიდგას. თუ დაიწყო ომი, ეს იქნება მესამე მსოფლიო ომი, თქვენ იცით, რომ ირანთან დაკავშირებით ისრაელი, ამერიკის შეერთებული შტატები შეიძლება სულ მალე ომი დაიწყოს და ამაში მრავალი ქვეყანა ჩაერთოს, ჩათვალეთ, რომ ამ ომის შემდეგ უკვე ანტიქრისტე გახდება მსოფლიო ხელისუფალი, რომელიც დაისხებს ქრისტიანთა დევნას, მართლმადიდებელ ქრისტიანთა დევნას. აქედან გამომდინარე, თუ ეს ნიშანიც მიეცა მსოფლიოს, ჩათვალეთ, რომ მეორედ მოსვლა უკვე კარგია. რა თქმა უნდა, ჩვენ ზუსტ რიცხვებს, ზუსტ დროს არ ვამბობთ, ეს ამის უფლება არც აგვაქვს და ნიშნები ნამდვილად გვაუწყა უფალმა. რო ერი ერთსაზე დააღწია, მეუფებასაზე დააღწია, იქნება ბუნებრივი კატაკლიზმები და ეს უკვე დაწყებული არის. ისე რომ ჩვენ უკვე უნდა სულიერად გავძლიერდეთ. როცხვები უნდა გავაძლიეროთ. როცხვას ძალიან დიდი ძალა აქვს. როცვა უფალთან საუბარი არის. სწორედ როცვა გვიშლის ეშმაკი. ან ასი გვაძლევს, რომ დაღლილი ხარ, ადროს როცვა არის, ან გვაზარებს, ან გვადგინებს ზუსტად იმ დროს. ეს ნიშანია იმისა, რომ როცვა ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენთაგანისთვის. თავს უნდა ვაიძულოთ და ვილოცოთ უფლის წინაშე. ვილოცოთ ქვეყნისთვის, ვილოცოთ ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანისთვის. ვილოცოთ გზააბნეულთათვის. ქრისტიანობა